იმერეთის ნიავო თქვილო როგორც ამაღალო როგორ ბაძო სამაცნისკენ გამარჯობათ მეგობრებო. დღეს ჩვენ ვიმყოფებით იმერეთში, კერძოდ სოფელ მაღლაკში. მაღლაკი არის ერთ-ერთი ულამაზესი სოფელი იმერეთში. დღეს ჩვენ დავამზადებთ ჭინჭრის ხარშოს სვანური რეცეპტით. აბა წავედით. მასპინძელი მასპინძლოს თითქოს მეცხრეცაზე მეგობრებო, ჩავყაროთ ჭინჭარი ქვაბში. ჯერ გავრეცხოთ და მერე დავადგეთ მოსახარშად. ჭინჭარი მოხარშულია, ეხლა ჭინჭარი თავის ნახარშთან ერთად უნდა წავიღოთ და დავაბლენდეროთ. მივიღეთ ესეთი სისქე. მაგრამ ეს თხელია ჯერი და სვანები ჩვენ ნაგაში ვამატებდით ცოტა გასასქელებლად და ჩამცელობისთვისაც ქერის ფქვილს. დაახლოებით 150-200 გრამი დაახლოებით ესე რა. ახლა კარგად მოურიოთ. და დაახლოებით 5 წუთი ისევ შემოვდგათ ცეცხლზე, რომ წამოდუღდეს და ეს სისქესაც მისცემს მერე უფრო გაიხსნება ფქვილი ნახარში, ჭინჭრის ნახარში და სისქესაც მისცემს ნახარში. შეეცადეთ, რომ ფქვილი კარგად გახსნათ. თუ ქერის ფქვილი არ აქვთ, მაშინ დაამატეთ შვრია იგივე ოდენობით. ჭინჭრისთვის ჩვენ აუცილებლად დაგვჭირდება მწვანე ხახვი, მწვანე ნივრის ფოთლები და დაგვჭირდება პიტნა. აუცილებლად უნდა დავუჭოთ ყველაფერი წვრილად.
მოკლედ, კაისის ქია მოხარშულია ყველაფერი და ეხლა დავამატოთ ყველაფერი ის, რაც დავჭერით. ეხლა ამოურიოთ და თან გადმოუდგოთ, იმიტომ რომ კერძი უკვე მზად არის. გადმოდგმის შემდეგ დავამატოთ გემოვნებით მარილი და ციცაკა. დავაყაროთ ციცაკა და სვანური მარილი გემოვნებით. როდად გადა გემოვნების. აბა ჩემო ქართველებო, უფალი გფარავდეს ყველგან, სადაც არ უნდა ვიყოთ. გაგვიმართოს ერთის ნიავო. თვილო როგორ სამაღალი Let's go.